29 დაზიანება 12 წლის ანას ხეულზე. დაზიანებები, რომელიც ბავშვ სიცოცხლის პერიოდში აქვს მიღებული და ემთხვევა მისი გარდაცვალების დროს. ასეთია სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს სასამართლოს პირველადი სამედიცინო დასკვნის შედეგი. დასკვნაში აღნიშნულია, რომ რამდენიმე ადგილას გარდაცვლილი ანა იანუშიტაიტეს ხეულს ეთყობა ბლაგვის აგნით მიყენებული დაზიანება. ფაქტია, რომ სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიურომ დაადგინა, რომ სიკვდილამდე ძალიან ადრე მიიღო, არ ამბობს ზუსტ დროს, ვერ ამბობს თუ არ ამბობს, ჯერჯერობით ძალიან მოკლე დროა ესეთი ტერმინი აქვს გამოყენებული. სამხარაულს მიიღო დაზიანებები, ეს 50-მდე დაზიანება, ყველა დაზიანება არის სიცოცხლის დროინდელი და ამ დაზიანების მიღების შემდეგ მოხდა ასფიქსია. ძალიან მნიშვნელოვანია დადგინდეს რამ შეუშალა ხელი ამ საკვები მასის პირისხოდან ამოფრქვევას და ბუნებრივ პროცესებს. სიკვდილის მიზეზად კი დასკვნაში დასახელდა მექანიკური ასპირაციული ასფიქსია. ანუ თუ კი მარტივად სამედიცინო ენციკლოპედიით ვიხემძღვანელებთ, ასპირაციული ასფიქსია ასეა განსაზღვრული. ის წარმოიქმნება სასუნთ გზებსა და ფილტვებში სისხლის კუჭის შიგთავსის, ბლანტიან ფხვიერი ნივთიერების ინჰალაციის ან შემთხვევით გადაყლაპვის შედეგად. ასპირაციული ასფიქსია ხდება სასუნთქი გზების დახურვისას. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, სიკვდილი დგება მაშინ, როცა ადამიანს ჰაერი გარეჩარევით აღარ მიეწოდება და ის დამოუკიდებლად ვერ ახერხებს პირღებინებას. საკვები, რომელიც მიღებული აქვს ადამიანს, გარეთ ვეღარ გადმოდის. ის გადადის ტრაქეაში, შემდეგ კი ფილტვებში. ასე დგება სიკვდილი. მე ვერ შევიჭრები სამედიცინო ექსპერტის კომპეტენციაში, თუმცა ასფიქსი არის მოვლენა, როდესაც ძალიან მალე ჩერდება გული და შეუძლებელია გოგონამ გაევლო ის რთული გზა, რა გარემოებებშიც ამდენ დაზიანებას მიიღებთ. ანუ პარალელურად, ანუ მოხრჩობის პარალელურად მიიღო ეს დაზიანებები, ცოტა წარმოუდგენელია. ამიტომაც ჩვენ ფიქრობთ, რომ გამოძიებამ უნდა დასვას კრიტიკული კითხვები იმის დასადასტურებლად, ეს კვლელობა და რომ ნამდვილად მოკლულია გოგონა და არა ვთქვათ სხვა ვერსიები, რომელიც სამწუხაროდ გაშხერდა პატარა გოგონას გარდაცვალების მიზეზებად და კატეგორიულად არ ეთანხმება ოჯახი პირველივე დღიდანვე ინტოქსიკაციის ვთქვათ ვერსიას. ერთვეზე მეტი დრო დასჭირდა სამხარაულს პირველადი დასკვნის გამოქვეყნებამდე, რაც საკმაოდ დიდი დროა. კითხვები, რომელიც ანა იანუშიტაიტეს გარდაცვალებამ გააჩინა, კვლავ უფრო მეტია ვიდრე პასუხები. ყველაფერს ფარდა ქიმიურმა, ტრასოლოგიურმა და ბიოლოგიურმა ექსპერტიზამ უნდა ახადოს. თუ კი სხეულზე, მათ შორის ყელის მიდამოებში ანა სილურჯეები ჰქონდა, როგორ მიიღო მან დალურჯება, როცა ბავშვს იმ დღეს ზამთრის როლინგი, ზემოდან კი ჰუდი ეცვა. რით იყო ასფიქსია გამოწვეული? იყო ეს სხვა პირის ზემოქმედებით, თუ რა იყო ამის გამომწვევი მიზეზი? ამას ამ ეტაპზე დასკვნაში ვერ ვკითხულობთ. აღარაფერს ვამბობ დანარჩენ 40-მდე დაზიანებაზე, რომელიც სხეულზე აღენიშნება, მათ შორის ერთი ფეხზე, რომელიც დაახლოებით 8 სანტიმეტრამდეა. ჩვენთვის კითხვის ნიშნები არც თავში არ ყოფილა. მე ვიცოდი, რომ ჩემი შვილი მოკლული იყო. ამ დასკვნამ კიდევ დაადასტურა, რომ ჩემი შვილი მოკლულია. აღწერილობაში ასე მითითებულია, რომ ბლაგვი მკვრივის აგნით და კომპლექსური ექსპერტიზა ამ კითხვებზე შემდგომში პასუხს გაჩვენებს. რა გავიგეთ ახალი? სამწუხაროდ, თუ არ ჩავთვლით ოფიციალური ინსტიტუციის მიერ გამოქვეყნებულ დასკვნას, ეს ყველაფერი, რაც სამხარაულის კლინიკამ პარასკევს გამოაქვეყნა, ამაზე პოსტფაქტუმი სამი კვირით ადრე გიყვებოდათ. 17 მარტის ღამეს 12 წლის ანას სავარაუდო მკვლელობა სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნამ ჩვენი ვარაუდები კიდევ უფრო გაამყარა. აღწერილია 39 დაზიანება, რომელთაგანაც ყველაზე დიდი არის 8 სანტიმეტრის ჭრილობა, შეიძლება დაერქვას ჩემი აკმი და სამხარაული ამბობს ნაჭდევს ფეხზე. ნუ ტერმინები: სისხლნაჟღენთი, ნაჭდები, სისხლჩაქცევა, ამ ტერმინებს იყენებს სამხარაული. მარტივად მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ 16 მარტის ქრონოლოგია. ანა მერვე კორპუსის კუთხიდან წინ მიდის. ის გასცდა 196 საჯარო სკოლას და ხელმარჯვნივ კუთხეში სარაგბო კლუბ ლელოს ბაზასთან უხვევს. ამ დროს დაახლოებით 11 საათია. ანა ამ დროს აქ მარტოა. ერთადერთი ადამიანი, ვინც ანა ბოლოს ნახა, მაკა კვაჭაძეა.
Macam ყველაზე მეტი იცის რა ხდებოდა ბოლო წუთებში ანას თავს. Ჩვენ მაკას დიღომში ვხვდებით. ქვემოდან ამოვიდა იქ სტადიონს ამოვიდა. Დია, ამოუყვა და მე ვიჯექის კამზე ჩემშულთან და ძაღთან ერთად. Ეს ბავშვი რო ამოვიდა და გავხედა ჩქარენა ბიჭით მოდიოდა, მაგრამ ამ ბნელა და ხა ვიფქრე. Განათება არ არის რა. Იქ არ არის, არა, რაგვი სტადიონზე არის. Ამოვიდა და საქანელაზე დაჯდა ჩემი შვილის გვერდზე, ჩემგან იყო ზურგით. არ შემიმჩნევია, რომ რაღაც ცუდად გძნობდა თავს ან რაღაცა, საქანელაზე იჯდა და ქანაობდა. გარდაცვალებამდე ძალიან კარხასიაძე იყო გოგონა, არანაირი ინტოქსიკაციის კვალი და ვიზუალურად მოწყენილობა და რამე ნიშნები და პროცესები არ ეტყობოდა. ანი შეეძლო სტადიონის გავლით სახში მისასვლელად გამოეყენებინა ორი გზა. ერთი ბნელი ბაღის გავლით და მეორე ბაღიდან მარჯვნივ, სტადიონთან ჩამავალი ასფალტიანი გზა. Tu ki dros gavithvalisinebt am dros daakhloebit 11 saati da 12 tsutidan 11 saati da 15 tsutia. Am gzaze gvian aravin mozraobs, magram anis mkhridan psikhologiurat bevrad usaptkho ikneboda am marshrutis archeva. Radgan pirveli stadionis ganatebebi am gzasats anatebs da shedarebit usaptkho chaitvleboda. Da meori argumenti. Es gza anis akhlamde bevrad upro akhloa. Logikurat sakhshi tsasasvlomat ana ragbi stadionis gasrum chamaval gzasa ირჩევდა, რადგან ამ გზას ასე თუ ისე რაგბის სტადიონიდან მომავალი შუქი გაანათებდა. ის ზედა მხრიდან ბაღის გაუვალ და ბნელ გზას ფსიქოლოგიურად უსაფრთხოების გამო დიდი ალბათობით არ აირჩევდა და სახლშიც ასფალტიან უსაფრთხო და მოკლე გზის წავიდოდა. Სწორედ ამ გზის შუა ნაწილში ხდება რაღაც, რის შემდეგაც ანა სხეულს რამდენიმე საათში 40-მდე დაზიანებით უკვე ბაღში ქვედა მხარეს პოულობენ. Magali miuzi ari esbavshi gadanatsuleli da ik kalgotkebit ki ara ukalgotkot magdomis bavshi mate tavisuflat ver gadaabijers da ar gadaabijers ik aris ertiche romelba tsavaraulo dispeti isen tsaret da ukatra da kalgotkan gadaoks da bolomde susati komishmeshi ak ed fahe isen tsastaulat daglejili asere minda kitkhrat zurgis areshi aks იმისთვის რომ ანი ბაღში ქვედა მხრიდან შესულიყო, ის ჯერ ერთ წყლის მილზე უნდა გადასულიყო, რომლის სიმაღლეც მიწიდან დაახლოებით 40 სანტიმეტრია. შემდეგ კი მეორე მილზე, რომელიც 1 მეტრზე მაღალი სიმაღლისაა. ბაღში შესულს კი წინ ალუბლის ხედა ხვდებოდა, მის მერე კი გაუვალი ბუჩქები. აი ასეთი სიტუაცია იქნებოდა ამ გზაზე ღამით. ლოგიკურად აქ ანი დამოუკიდებლად შემოსვლას ვერ გარისკავდა, თუკი მას ვინმე ძალის გამოყენებით არ შეათრევდა. შესაბამისად, ის აუცილებლად მიიღებდა დაზიანებებს. ის რო პირი ზღრუ იყო, დახშული და თელი საკვები გადატანილი იქნა ტრაქიაში და ფილტვებში, ძალიან ბუნებრივად აჩენს კითხვებს და მიყვართ იმ შედეგზე, რომ ბავშვს ქონდა წინაღობა, ანუ პირიდან ვერ გამოიდევნა საკვები, რაც ბადებს ვარაუდს, რომ პირზე სავარაუდოდ ხელი ქონდა აფარებული. პირი ქონდა ბავშვს დახურული, რომ პირზე ქონდა ხელი სრულად არ უნდა გადასულოდა. ეს წინააღმდეგება ყოველგვარ ფიზიკურ კანონს, რომ გარეთ პირი არ გააღო და სრულად გადაყლაპა უკან. თან შეწვა ხის ქვეშ და ისე გადაყლაპა სრულად უკან ნაღებინებს. მე თვითონ რო ავწიე ბავშვი ხელში და შევეცადე ხელი მოკიდება ფილტვები ქონდა სახე და უჭივჭივებდა უკან ნაღებინების შიგნით. ანას გარდაცვალების მიზეზი კომპლექსური ექსპერტიზის მოსვლის შემდეგ დადგინდება, თუმცა გამოძიებისთვის მთავარი კითხვები სწორედ ამ 50 მეტრიან გზაზეა საძებნელი. რა მოხდა აქ, ღამის 12-ის ნახევარზე? რამ ან ვინ აიძულა ანა შესულიყო უდაბურ ბაღში? კამერები აუცილებლად დააფიქსირებდა ანას გადაადგილებას რაგბის მოედნის ზედა მხარეს, საიდანაც ანა სახლისკენ მიმავალ გზას დაუყვებოდა, თუმცა პასუხი სავარაუდოდ მაინც ამომავალ გზაზე უნდა ვეძებოთ. ამ ნაწილს სკოლასა და მშენებარე კორპუს შორის განთავსებული კამერები გადაიღებდა. ეხა ყველაფერი სახელმწიფოზე და სამართალდამცავ ორგანოებზეა. მათ სწორ მუშაობაზეა დამოკიდებული, რადგან მაღალი ალბათობით სწორედ ეს კამერები ინახავს ყველა კითხვაზე პასუხს.